რიგი სამიტის დასრულების შემდეგ საქართველოში დაბრუნებულმა ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველომ ევროლიბერალიზაციის მიმართულებით ძალიან დიდი ნახტომი გააკეთა და ჩვენმა ქვეყანამ მიიღო მაქსიმუმი, რისი მიღებაც ამ სიტუაციაში იყო შესაძლებელი. მისივე თქმით, შესაძლოა მოლოდინები ყოფილიყო უფრო მაღალი, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები. პრემიერ-მინისტრის განმარტებით, ეს პროცესი უნდა დაწყებულიყო 2010 წელს წინა ხელისუფლების დროს. მოლდოვამ სწორედ ამის გამო მიიღო უვიზო რეჟიმი. საქართველომ კი ამ საკითხზე მუშაობა დაიწყო 2 წლის წინ, როცა ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა, განაცხადა პრემიერმა. ძალიან დიდი ნახტომი გავაკეთეთ. ეს არის ჩვენი რეფორმები, ეს არის ჩვენი წინსვლა ევროპისკენ, ევროპული სტრუქტურებისკენ და ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, რომ ჩვენ უკვე ის მაქსიმუმი გავაკეთეთ, შევძელით. ახლა საჭირო არის ტექნიკური პროცესების დასრულება, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც თავი არის მიღებული უკვე. აღსაჭიროა დალოდება.